მოგესალმებით გამოდნენ და მადლობთ განაცემაში მონაწილეობისთვის. დღეს ჰქონდათ თქვენ პრეზენტაცია და თქვით ასეთი რამ, რომ აკეთებთ ყველაფერს, რათა თქვენმა სამსახურმა დაიმკვიდროს ღირსეული ადგილი პერსონალურ მონაცემ და დაცვის ევროპულ საზედამხედველო ორგანოთა შორის. რა გაკეთდა ამისთვის მას შემდეგ, რაც მოხდა რეფორმა და თქვენი სამსახური ცალკე უწყებად ჩამოყალიბდა? Მოგესალმებით, თია, მადლობა ამ შესაძლებლობისთვის, რომ ფართო საზოგადოებას გავაცნო პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახურის ის ძირითადი აქტივობები, რომლითაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ ძალიან მალე გვექნება იმის შესაძლებლობა, რომ დავიმკვიდროთ სათანადო ადგილი პერსონალურ მონაცემთა დაცვის ევროპულ საზედამხედველო ორგანოთა შორის. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები იქნა განხილული დღევანდელ პრეზენტაციაზე, რაც გულისხმობს სამსახურის მისიის განხორციელებას და უმთავრესი მიზანი ჩვენი სამსახურის და გახლავს სწორედ ევროპული ინტეგრაციის გზაზე პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახურის ეფექტიანობა, მისი ცნობადობის, ინსტიტუციური ცნობადობის გაზრდა. არაერთი მნიშვნელოვანი საკითხი იქნა განხორციელებული. უმთავრესად მინდა გითხრათ, რომ ჩვენთვის ძალიან ღირებული ევროპის პერსონალურ მონაცემთა დაცვის საზედამხედველო ორგანოებთან თანამშრომლობა და სწორედ მაისის თვეში ხორვატიის საზედამხედველო ორგანოსთან დუბროვნიკში ჩვენსა და მათ შორის გაფორმდა ურთიერთთანამშრომლობის ძალიან ქმედითი მემორანდუმი, რომელიც მიზნად ისახავს მრავალი აქტივობის განხორციელებას, რათა ქართული საზედამხედველო ორგანო მონაცემთა დაცვისა იყოს უფრო მეტად ეფექტიური, ვიდრე ეს ვიდრე გვაქვს დღეს. ამასთან მნიშვნელოვანი ღონისძიება გამართება ასევე 7 ოქტომბერს რომში. ხელი მოეწერება ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს საქართველოს პერსონალურ მონაცემთა დაცვისა და იტალიის საზედამხედველო ორგანოს შორის. ესაც მეტად მნიშვნელოვანი მოვლენა გახლავთ ამეთანხმებით ქართული მონაცემთა დაცვის საზედამხედველო სამსახურის ესე ხანმოკლე ისტორიაში. აი, თქვენ ხანმოკლე ისტორია აღნიშნეთ. ეს კი ბატონო, საერთაშორისო პრაქტიკა გასაგებია. ახლა მოდით იმაზე ვისაუბროთ, რაც უწყების გაყოფა მოხდა. შეიძლება ითქვას, რომ ცალკე უწყებად ჩამოყალიბებული სამსახური უფრო ეფექტიანია მუშაობის პროცესში? Ეს მინდა გითხრათ ცალსახად, რომ ცალკე გაყოფილი ინსტიტუტად პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახური, როგორც იდეა ადამიანის უსაფრთხოების დაცვისა, ნამდვილად ეფექტურია, იმდენად რამდენადაც ამას მოწმობს ის სტატისტიკური მონაცემები, რომლის პრეზენტაციას დღეს ჩვენ გავმართეთ. ძალიან ბევრ საკითხში გვაქვს საუკეთესო მაჩვენებელი 6 თვის შედეგებისა. აი, რა მიმართულებით მოგმართავენ ძირითადად? რას მოქალაქეთა, რა თქმა უნდა, პერსონალურ მონაცემთა დაცვის უფლებასთან დაკავშირებით მოგეხსენებათ პერსონალურ მონაცემთა დაცვა, ეს გახლავთ პირადი ცხოვრების ხელშეუხებელი უფლების და პიროვნების ღირსების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი უფლება. აქედან გამომდინარე მოქალაქეები მოგმართავენ სწორედ აი ამ პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის უფლების დაცვას საკითხებთან დაკავშირებით და ეს მომართვიანობა 6 თვის სტატისტიკურმა ანგარიშმა აჩვენა, რომ მნიშვნელოვნად არის გაზრდილი. ამასთანავე გაზრდილია კონსულტაციების რაოდენობა. მოგეხსენებათ, რომ ჩვენი მთავარი საქმიანობა ესევე გახლავთ კონსულტაციების გაწევა არა მარტო მოქალაქეებისათვის, არამედ სხვადასხვა უწყებებისათვის. ეს იქნება კერძო თუ საჯარო სამართალდამცავი ორგანოები პერსონალურ მონაცემთა დამუშავების დაცვის საკითხებთან დაკავშირებით. ერთი ორად არის გაზრდილი აღნიშნული მომართვიანობა. ასევე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ვახორციელებთ შემოწმებას მონაცემთა დაცვის საკითხებთან დაკავშირებით გეგმიური და არაგეგმიური ინსპექტირების ფარგლებში და აღნიშნული კუთხითაც ძალიან მნიშვნელოვანი ოდენობა გვაქვს გეგმიური და არაგეგმიური ინსპექტირებებისა. აი, დღეს მაგალითად არასამთავრობო სექტორს აქვს ასეთი განცხადება გააკეთეს, რომ განსაკუთრებული პრეტენზიები არ აქვთ თქვენს მუშაობას დაკავშირებით და თუ იქნება მსგავსი რამ კრიტიკასაც არ მოერიდებიან. აი, არასამთავრობო სექტორთან მაგალითად რამდენად ხშირი მუშაობა მოგიწევთ და კონკრეტულად რა საკითხებზე?
ძალიან სასიამოვნო აღნიშნულის მოსმენა მოგეხსენებათ სამსახურის საქმიანობის უმთავრესი პრინციპები ეს გახლავთ დამოუკიდებლობისა და პოლიტიკური ნეიტრალიტეტის პრინციპი ეს გახლავთ კანონირების პრინციპი სამართლიანობის პრინციპი კონფიდენციალურობის პრინციპი და სწორედ ამ პრინციპზე დაყრდნობით სამსახურის თითეული თანამშრომელი იხრწის ადამიანის უფლებათა და თავისუფლებათა უმნიშვნელოვანესი უფლების დასაცავად, როგორც გახლავთ პერსონალურ მონაცემთა დაცვის უფლება. Ჩვენ არაერთი საინტერესო შეხვედრა გავმართეთ არასამთავრობო სექტორთან, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციასთან, ადამიანის უფლებათა ცენტრთან, ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტთან არ მინდა ვინმე გამორჩეს. ეს შეხვედრები იყო ძალიან საინტერესო, ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ გაერთიანებულნი ვართ იმ თავარი მიზნის მისაღწევად, რასაც ქვია მონაცემთა სუბიექტის უფლებების დაცვა. რომ სამსახური ცალსახად ორიენტირებულია აღნიშნულ მიზანზე. Და ღია საჯარო კერძო და არასამთავრობო სექტორთან, რომ ეს მიზანი მაქსიმალურად მაღალი სტანდარტით იქნეს მიღწეული ჩვენს ქვეყანაში. კი ბატონო, წარმატებები. გმადლობთ იმისთვის, რომ გადაცემაში მიიღეთ მონაწილეობა. ლელა ჯანაშვილი, პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახურის უფროსი, პასუხობდა ჩვენს კითხვებს.